მოგესალმებით და როგორც იქნა დაბრუნდა ფუდრაფტი და ნახოთ რეკორდს თუ მოხსნით თუ არა და რავი სადამდე გავალთ საინტერესოა. ხო, იქამდე რა თქმა უნდა დავალაიკოთ და წავედით გადავიხადოთ 15,000 და წყობები არის 5-3-2-4-3-3-4-1-4-1-4-3-2-1 სიმპატიურია. 5-3-2 იმენა დაცვითი არის და ვფიქრობ შეიძლება კაი იყოს. მოდი ვცადოთ 5-3-2 ასე შემოვიდა მოდაში და პირველი ვინ? აბარა ნეიმარი, მაგრამ სანდოა თამაშო, არ ვიცი, left winger-ზე. ოკეი, ნუ ესტეზე შემოვა. ნეიმარი 91-იანი. ნუ პაპუ გომესის კაია. კაი კი არა და ძალიან მაგარია, მაგრამ ნუ ნეიმარი თემა არა, ნეიმარი თემა. შემდეგი ვნახოთ და ლაუტარო მარტ, ნუ ზაჰა. ზაჰა უფრო თემა, ალბათ ისე პრემიერ ლიგა. არ ვიცი, მორატა. Ну, იყოს მორატა. შემდეგი. აჰა. კესი ჯდება, მორატასთანაც ჯდება, ძალიან გიჟი კარდი არის. CM-ზე ჩავსვა. და დეიონგ, ხო, ну, ნეიმარი ბარსაში მეგონა და აიგრევე დეიონგი, ნეიმარი. ო, დეპაული, ალბათ გორეცკა. вообще არავისთან არის თება დეპაული, რაღაცა ცოტა არეული არის, ცოტა არეულია. და ცუდი არის. რომელი ჯობია ახლა? ну, ხო, რა თქმა უნდა. ну ремси каталисты ну იყოს ეს რაღაცა იტალიურ ფრანგულ პრემიერ ლიგური გუნდია, ჯერ ვერ გავიგეთ სად ვართ. ლენგლე კაი, ხო, აქ დაცვა, ну რომანიული კატასტროფაა, რამდენიც ვითამაშე, იცო, არ ვიცი. პაბლო დელაინი კარგია, უსწრაფესია, მაგრამ მაღალია პლანკია, ну ლენგლე ჯობია, მაგრამ არ ჯდება არსად. ვანდეიკი, ოპარა. ვანდეიკი ყველანაირად ვანდეიკი. ვარანი, რა თქმა უნდა, კიმპემბე ჯდება, კიმპემბე, მაგრამ ნეიმარი არაფერ შუაში არ არის, სუპერ საბად გამოვა. ვულკერი ყველაზე გიჟობაა. ну ლენგლე რო ავირჩიო ამ წوانებს. იყოს ვარანი და აი ეს იბატონი. და აი აქ პრემიერ ლიგა მინდა და კაი იქნება. ატალიო ბიჭო, რა ატალიჩი. არ ვიცი. იყოს ატალი. ну კაი ხარდია ატალი. შედოუ, ხო, ну შედოუზე. კაი, ну, მეკარე ვნახოთ. ну, ირი კურტუა. კურტუა, კი ბატონო, ну, კურტუა მიდის და ну, ნეიმარის ადგილზე ვინმე გვინდა მწველი? იყოს ეს. შემდეგი. ну, ალექსანდრო კარგია. ну, კი ბატონო, ალექსანდრო მიდის. შემდეგი ნახოთ. ოა, კვადრადო ალექსანდრო. კვადრადოც კაია. იყოს კვადრადო. პოგბა, ბამბა. პოგბა სადვა თამაშო. ძალიან გამიხარდა პოგბა, მაგრამ არ ვიცი რატო. ну იყოს პოგბა. თავდასხმელებიც, ხო, ну ნეიმარი გამოვა 5 ჩემისტრით. ო, აუ არის ბრუნო ფერნანდეში. აუ არის.
ვაუ არის კაია. Ну იყოს ბრუნო, რა ვიცი. Просто შელ პოგბა მაინც ჩავსვა და ბრუნოც მივაყოლა დიმარია რიჩალისონი. უეჭველი ეს კაცი უნდა ვერჩიო, მაგრამ მაინტერესებს როგორი იქნება რიჩალისონი 5-5-ია, ხო? Уф, 5 ბიგფუტი რიჩა უეჭველი წინ დავაყენოთ და პრემიერ ლიგა გადაეწყობა რა. Ну აქ კალაბრია ვერჩიოთ. Ну, кай драфти არის, кай драфтия B. Уф. Тегари, Вернери, Лориси, Алисони, Одегари, ос. Малот Премьер лигазе გადავეწყობი, Серхио, Кулисевски, Дибала. Дибала, Ричара, Ричтеба, ну, Рамоси, моди, да ратомაც არა ეგრევე. Вандейк საერთხა. Тоти Мбапе, аба ра, браво, Тоти Мбапе. Ძალიან მაგარი карди, Тоти Мбапе. А, ну, ай, рато არის ფუდრაფტი кай, ხა, Тоти Мбапეთი მე არ ვიცი, ოდის ვითამაშები და აგერ ფუდრაფტში მომიწია. Ну, ვერავაწყეთ რაღაც რეკორდი ვერ მოხსენით, მაგრამ ну, ვიდეო ჩაწერის წინ სუ ესე ხსნი ხოლმე 15000-ს. რო რეკორდი მოხსნა თავდო ვიდეო, მაგრამ 10-ის 10 ფუდრაფტი გავხსენი, მაგრამ ვერაფერი რა. ხადაობა ძან. ყველაზე მიახლოვებული ვიყავი 199-ზე. ხო, ну აქ მინს გამარჯვებს, ავირჩევთ იმას და ალბათ პირველი კაცი, კი ბატონო. ო, ბაპე თემა და ეხლავე უკვე დავალაგოთ. ესე იგი, ბაპე მილიარდი პროცენტი ზევით. პოგბა. აი, პოგბა საკაც შეუძლია რო ითამაშოს. ბრუნო, ну აქ. ო, რიჩალისონი მინდა რომ ვათამაშო. მე ყველაზე кай რა იქნება, იცი რომ აი აქ ნეიმარი ავწიო. და ტოტი მბაპე იდეალური იქნება ზევით. არა, არ გამოდის. ა სხვა გზა არა? კვადრატო. კვადრატო ჩდება აქ. სერხიო. აი ესეთ რაღაცას ვიზავ რა. კი ბატონო. იყოს ესე. დაცვა ხოძე. ხო, რიჩა. აა აა, ეს. აა, ზა ხო, ну, რიჩარდი და ალექსანდრო გვინდა სხვა გზა. არ არის. აა, იყოს ეს. აა, ну, ნეიმარი, არა, ნეიმარი 2, კატასტროფა. ანი პოგბაც არ გვინდა და აი ეს, მაგრამ მოხოთავს. არა, ну Мбапе მინდა რა, უეჭველი Мбапе მინდა. 7 ჩემისტრი არ მაწყობს. აა, როგორ ჯობია, იცი, აი ხავე განახებთ. 3 ჩე. აა, ცუდია. One day კი, აა, აი, არ ვიცი, one day კი რატომ და გამოიყვანო. აი, რთულად არის წინ საქმე რა. რთულად არის საქმე. ვარ ვერა. Ну, რავი, იყოს რა, ჩემისტრი კატასტროფაა, მაგრამ რავი. ვინ შეიძლება შემოვიყვანო? ეს რა ძმაა? Ну, იყოს რა. სხვა გზა არ არის. 80 დაბალია, მაგრამ შევეცდები რომ ტოტი მბაპეთი ვირბინო რა. ხო, ეს დავალაგოთ.
ატალიან მინდა. ხო, ანუ კომენტარებში რო იწერებით ხოლმე نيكოლოს ესექენი نيكოლოს, ანუ რთული არი ვიდეო ჩაწერის დროს უცბად რაღაცა მოტვინო, იმიტომ რომ მაქსიმუმი რავი შევეცადე. არა, ნუ თუ გლიჩია იყოს გლიჩი ნეიმარი ორ ჩემისტრიზე, არაა პრობლემა. კაი, წავედით. ნახოთ უკვე შემდეგი ოპონენტი. შემდეგი კი არა და პირველი ოპონენტი და ბაპეთი რას ვიზავთ საინტერესო. წავედით. Да, პირველი ოპონენტი Роналдиньо Гаучо. Окей, წავედით, საინტერესო. Hello everyone, the weather forecast. Hello, hello. Мбаппе ერთიერთზე ნახოთ რა ცეოს Мбаппе და აბარა. პირველი გოლი ტოტი მბაპეთი. აუ რა, ყველაფერს თვითონ აკეთებს. ძალიან გიჟი ქარდია, ძალიან რა და რა ვიცი. ყოველთვის მინდოდა ესე ტოტი მბაპე გამეტეს. Ну, чем гунчиц полода, мара. ძალიან кай. გაგვიტანა ეგრევე რონალდინიო. სასწაული. გაგვიტანა. აა სასწაული რონალდინიო, სასწაული 4-1. სასწაულია რონალდინიო. ოთხი თორი. Ну, არაუშავს ეგ არაფერი. თავარია ვთამაშობთ ვერთობით. სასაული გოლი. მეგობრებო, ის კადრები, ну, ჰაილაითებით არის. ზუსტად 6 შეუტიე და გოლი არ გადიოდა. რონალდინიო წამოიღო გოლი გამიტან 2-5. მომარცხდით სამწუხაროდ არაუშავს. კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ დაახლოებით 6-7 ბურთი სუპერ სეივი გააკეთა, ну, რონალდინიო მოდიოდა გოლს მიტანდა. Ну, არაუშავს, თავარია. Ну, ვისი ამონეთ ფუდრაფტი დაიდო. ტოტი მბაპე სასწაულია. Ну, აი ა განა სეივებს განახებთ უბრალოდ. 9 სეივი. 6 სეივი. 9 სეივი პოუპი. Ну, არ ვიცი. 9 სეივი. Ну, ნახოთ. იქნებ პაკებში მაინც გავიმართლოს, გავხსნათ. არაუშავს ეგ არაფერი და აჰა, გოლ პაკი. Ну, ისე რა პაკები აქ რა არის? იმ აა ოკეი. ოკეი, ну, იყოს. სადმე გამოვიყენებთ ობიექტივში. მოდი გოლ პაკი გავხსნათ, როგორი იქნება. არაფერი. Ну, იყო ხოლმე რო სტერლინგებს და ასე შემდეგ ვაგდებდით. იბატონო. და ბოლო პაკი, ჩუმბო პრემიუმ სილვერ პაკი 24. აიო. Ну, ფეხბურთელებშიც არ გაგვიმართლა, ну, წყობაც ა გავტესტე როგორი იყო. შეხოთშორის კაი იყო, მაგრამ რა ვიცი, ბოლომდე კაი რაღაცებია. ბოლომდე მაინც არ მომეწონა, მაგრამ არაუშავს, არ გაგვიმართლა. ხო, აცი სტაბილურად დაიდება ხოლმე ფუდრაფტები კვირაში ერთხელ, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ კაი ხანი არ დამედია. Ну, რა ვიცი, ჩაუჯექით ისე ამბობთ ვიდეოთი. Ну,
იმედია რეკორდს მოხსნით. 192 გვინდა რომ სოფლიო რეკორდი მოხსნათ. Ну, ამ შემთხვევაში ჩემისტრი ვერავიყვანე 180 ავიდა. Ეგ არაფერი. შემდეგ დრაფტზე ნახოთ რა იქნება და როგორი იქნება და იქამდე დაბლა ხედავთ ალბათ ინსტაგრამზე. გამოყევით 9000-ზე ვარ, 9000 ფოლოვერზე. 1000-ის გვაკლია და 10000-ზე ავალთ, რაც რავი. დასახული მიზანი უკვე ნენევა სრულდება. Да хо, висас да гавицлат, давалайкот და ნახოთ უკვე შემდეგ ფუდრაფტში რას ვიზავთ, რა ფეგმურთელები ამოგვიო და ასე შემდეგ. Კარგად.